Նոբիլիմ ծերալի դա սազոգադո մողված են ոդարծուլ է իսկիրի թերտմետ թեբերվաս, ոտխմոց տասամից լիսասակշի Մարնեուլիս ռայոնի սոպել ծերախուշ գարդայիցոլա, ծերալի աթաս ծխրաս ոտտաթորմետից լիս խուտ մարձ, Մարտուլի� Հիլիստանց ասուլի շեմդեկ ծերալի սոպելց էրակուշի սկոլիս դիրեկտորատ դա կարտուլի ենի սետալի տերատորիս պետագոգատ մուշաոպ դա։ Նոդարծ ուլ է իսկ իրի տղեսուկ անասկնել գզազ է առա էրդմա ադամիան մագահացիլա։ Ոջախիս Սամձիմարի գամողուցխատով նոդարծ ուլեիսկիրիս ոջախս դա սրուվիատ սակարթուլոս ռամդենադած տղես չվեն գրծալավտ, շեսանիշնամ ծերալս, մամուլի շվիլս, տարացմ թավարիա, թավիսի արջևանիստա իտեիս էրդկուլ կաց ուղթան ախոսար մի տանոս ստրևանդելի դղե, դա թու ակսվատաշորիս դղես տկան խետավտ պատիոսան ծակարտելոս։ Մե արվ գուլիս մոպցխատի արոմ էլա պատիոսանի ադամիանի չամովի դա, գրատքման դես էրդի նածիլի ամխոլոտ, Սիտկատերոն ուլի կանցխոբիս խոնի ադամիանթա, շեկրեպա, տա ես ուկավ շիրտեպա, բատոն նոդարիս կացի լեպաս, սա ուգունո, սա սուպևելշի։ Գիտա վերտխել ուսամ ձիմրեպ միս ոճախս, ուսամ ձիմրեպ սրուլիատ սակարտովուս։ Չեմց մի էր բատոն ու դարիսատվի միջնի լեկշի, ասեց սիտգովս, ասեց տրիքոնով ծերդի, շեն արգած ու խեպս, խալբի դիտեպիս, արձ ասավալի, արձ դասավալի, ես իսկ ացի գորոմսաց, առավիթարի կեպա արջ իրդեպոտա, առավիթարի Հատ գանման շեսանիշնավատից ոտա, սակութարի թավիս պասից, դամավեր դրոսցխիսի պասից, չույնց ալեպիս մանձլզեն բուշավովդիտ մեր անշի, գամոմցեմ ուբա մեր անշի դա, իսկ ու մագալիթի, իծ է խասիատիս, շե ուվալովիս, Դա աղիզեն էպ դա մասեց պիրպերով, ասկացաշորի սերվերոգործում է դա ամիտ ոմձա չույն ձալենչիա թամթեմազև սա ուբրովդիտ։ Նոդարս ուլեիս կերի դղես թիտքոս միսի գասոն է բա ամագրամ, միաս եմ գոնիերով Վիսկ արգավ ստղես նոդար ծոլեիսկերի սախիտ։ Մոգիսնեմ ատրույախլ արիս կարսոնելան սազուգադով մողացիս նովելի պերոնումիս սախիլիցպում մողացիս նոդար ծոլեիսկերիս Մարնեուլիս մունցպալդատի Ալիան դետի պիրոնում ատակոգլա, թտոն առամարդով Մարնեուլի սայիոս, թլիանան սակարթոլոս, ամ թլիան սակարթոլոս, ուսամ զիվրև աղնիշուլի պիրոնում ես կարտացոլիպս։ Հես Մարնեուլշի ակցիա գայի մարդասոպել տազակենտիսը դա ազիսկենտիս մոսախլով բա ինպրաստրուկտուրուլի պրոյեկտ էպիս դրողուլ մոգուար է բազիտխոս։ Պրոբլեմ եպ զեմատ էրթիանի նացիոնալուրի մոծրավիս ծարմումատ գենեպթան շեխ
გზა თქვენ ნახეთ შეგიძლიათ გადაიღოთ ეს გზა აქ რატო არ არის გზა იმასაც შემიძლია გითხრათ რომ ეს არის შურისძიება პირდაპირ ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლებიდან რადგან ამ მოსახლეობა მისცა ხმა არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას ამათ არც აპირებენ რომ გააკეთონ არ არის 2015 წელს არსად არ არის პროექტი რომ გააკეთონ აქ გზა მაინც ნახევარის რომ გააკეთონ აქ არის სასმელი წყლის პრობლემა აქ არის სარწყავი წყლის პრობლემა და საკაბელო პრობლემა არის ანუ რომელიც არის შუქებთან დაკავშირებით ჩვენ ახლა გვინდა ანუ ამ მოსახლეობას უნდა რომ მიაწოდოს ხმა მთავრობას უფრო ზევით რომ ყველა გაიგოს რომ შურისძიებით არ შეიძლება მოსახლეობასთან კავშირი ესეთი ურთიერთობა არ შეიძლება მოდით ყველანი ერთად მე მინდა რომ მთავრობას აქედან მივაწოდო ერთი რამ შურისძიებით ნუ უყურებს ამ მოსახლეობას გააკეთოს ამათი გზა გააკეთოს ამათი სასმელი წყალი და მიხედოს როგორც თავის მოქალაქეებს გზებისას მთავარი გზა არ და ალგეთის გზა როდის გააკეთა უკვე იმის იქიდან აქეთ 7 ძელია 6-7 ძელია ალგეთის გზა რო გააკეთო აი ალგეთამდე ყველაფერი იქ დამთავრობს ზღალი მოდის იქ დამთავრებს არხი ზაფხულში არხი ალგეთამდე სავსე მოდის იმის აქეთ ხალხი არ არის ხალხი ცხოვრობს და არ მოდის ხალხი ცხოვრობს კიდე არ მოდის ალ დასალევი ზღალი ნორმალურად არ მოდის მთავარი გზა არ და ალგეთის გზა რას გააკეთე უკვე 6-7 ძელია დაში 8 ძელია რა ვიცი უკვე დამაიწყდა აღნიშნულ ფაქტს გამოეხმაურა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი. მერაბ თოფჩიშვილი პოლიტიკური ნიშნით მოსახლეობის შერჩევას უარყოფს და აღნიშნავს, რომ პრობლემები უახლოეს მომავალში ეტაპობრივად გადაწყდება. აქციას კი ხელოვნურად პროვოცირებულს უწოდებს. როგორც ვითხრეთ, თითქოს მოსახლეობა იყო შეკრებილი დიდი რაოდენობით და ითხოვდა გზის მშენებლობას და გარეგანცების და წყლის პრობლემების გადაწყვეტას. მე თაზაკენტის აცკენტის მოსახლეობას არაერთხელ შევხვდი და აუკვი დახმარება, რომ ჩვენ არასოდეს არ გატყულებთ აღნიშნული გზის მშენებლობა ოფიციალურად გეგმაში ჩასმულია 2016 წელს. რა შეეხება გზის მოსწორებას, ხო, მიმდინარე წელს ჩვენ გზას მოვასწორებთ ადგილობრივი სახსრებით, მაგრამ ეს იყო წმინდა წყლის პროვოკაცია ჩვენი ოპონენტები ნაცმოძრაობა თითქოს და ვითომ რამეს აკეთებენ მიყავთ და აი რა პრობლემა შეგეთ. ეს პრობლემა არ გადაწყდება 2016 წელს ჩვენ შესანიშნავთ ჩვენმა ხელისუფლებამ, შესანიშნავთ ვიცით ჩვენ, ჩასმულია გეგმაში კაპიტალური გზის მშენებლობა საკმაოდ ურთიერთგადებული პროექტი არის და 2016 წელს განხორციელდება აღნიშნული გზის მშენებლობა. ასევე იყო ლაპარაკი თითქოს და კასუმლოში სასმელი წყლის პრობლემასთან დაკავშირებით. სასმელი წყლის გაყვანილობა აუზი შენებლობა და რაღაც მიმდინარე წელს დასრულდა უკვე. ეხლა გადმოსული იყო ამ წელში. ფაქტურად რაღაც ხარვეზები იყო დაჩენილი, ხარვეზები შევასრულეთ და მოსახლეობა უკვე ღებულობს სასმელ წყალს. ვაუჩერებდათ ასეთი რამე უთქვესო, თითქოს იმით რომ პოლიტიკური ნიშნით ვაძლევთ ვაუჩერებს. არავით არის პოლიტიკური ნიშანი აქ არა, ჩვენ შეგვიძლია დოკუმენტაცია წარმოვადგინოთ, ვაუჩერები გაიცემა, უნდა წარმოადგინოს საოცრო საკუთრების მოწმობა და იმისთან მიხედვით გაიცემა ვაუჩერი. მიმდინარე წელს უკვე 26700 განაცხადია გაკეთებული, აქედან 10220 ვაუჩერი არის სახნავი ვაუჩერი უკვე 80% გაცემულია უკვე, დანარჩენები კიდევ სხვადასხვა შრომქიმიკატების შესაძლებელ 50 ლარიანი ვაუჩერები უკვე ეტაპობრივად დაიწყება აღნიშნული ვაუჩერების დახების ჩარიცხვა. ასე რომ არავით არის პოლიტიკური ნიშანი არ არის, ესაა წმინდა წყლის პროვოკაცია და როგორც შევია ნაცმოძრაობას ანალოგიურად დაიწყეს ისევე თავის პროვოკაციული კომენტარები, იმიტომ სალაპარაკო მეტი აღარაფერი აღარ აქვს და აღარაფერი აღარ შეგვაქვს.